უკაცრავად. ნორმალური. უკაცრავად. შეიძლება ერთი წუთით. უკაცრავად კი რა, დილიდან ამერტყა ან დაამთავრე ან რაცხა დაამატე ან წამო დამეხმარე ტყუილაზე ხარ მაინც. ან გაბრძანდი და რაც ლაპარაკს შევყევი და რა უნდა მეკითხა? თქვენთან მოწევა შეიძლება? კი, მოწიეთ რა. მოწევით, ხო, კი, მოწიეთ. მალე ჯიგარი ხარ ძმაო, აგერ მე ჩავარტყმა, მე ვიყვან და შენ. მე ვიხსენი რა არის. ა ზუსტ რატომ მაქცევ ბიჭო ერთ მე. ჩემო ესი ბიჭო პეხი არ მოხვდეს მე მტკინა ღელი ბიჭო წარეულია ყველა მე მტკინა ბიჭო. ბიჭო, ლეო! ლეო, რა გჭირს ბიჭო, ა დაგაეყავი? ხარ გევილახე უკვე რა დროს შენ დებილი ხარ ერთი ბიჭო. აბა მოგვი ისე. და მიშ მომწონს ერთი კონსულტანტი. აგერ ისაა ძმა. ხო. მე და მომის კაი გვარდი გამომართვი შეიტა უთხრა რომ ლევანის მაგრად უყვარხარ და მეც გევიჩითები ჩვენება. მიდი ჩვენებურად მიდი მე მტკინა. ლევანის მაგრად უყვარხარ. რა გინდა ბიჭო, ახალგაზრდა ბიჭო, ამ შუადღეზე გარეთ ბიჭო. კაი არ მინდა გამევე იმ ზეზე რა გინდა ბიჭო. აა ხმები იმ ზეზე თუ ახმო ბიჭო, რას ვახმო ბიჭო, დებილი ხარ შენ ნორმალ. გამომართვი და საჭირო დროს შემომიტანე და რამე მუსიკაც ჩართე რა, ჩვენებურად. მუსიკა გინდა? მომახო. გამარჯობა, შეყვარებულს ვეძებ თაიბულს და რომ მომირჩიო. მე შეყვარებულს ვეძებ ხარ ბატონო და რომ მირჩიო. რა მართლა ჩემთან წვება ფეხებში წვება ჩემთან პატას აკვამს, მაგრამ კაი ბიჭია რა. კაი ბიჭია აკვამს, მაგრამ კაი ბიჭია მართლა მერე რა. გუშინ იმპერი გააკვა ორ კაცს სამანე გადაგვაზრო დედას გემწეფრიალებდა. არა..